Albert, Rodit is David with Saubari in Temastanahua, Ho, Anu, Virata Success, Sidlier, Shinagani, Virata Success, Sidlier, Magalita, Magaliti, Ho, Romar with Missa Globels, Ragaza, Isda Marta, Heliarax, Periarax, Magra Mines Tavis, as a genus, the Bednier at Sorobs, Cassilevi to Probednier, Vidre, Weladana Cheni, Ho, Jamteli, Dokwella. Kiduriani ადამიანი სიტყვაზე, ხო? Მაგრამ ძირითადად მაინც, ნათქვამი რომ არის, ხო, მიცით, რაც არ გკლავს, ის გვაძლიერებს. Ეს არის რა, როგორც რკინას რომ ზაკალიაეთ, როგორ არის ქართულად? აწრთობენ. Რკინას რომ აწრთობენ, ხო, რასაკეთებენ ამ კინას? Ცხელ ტემპერატურაზე, მაღალ ტემპერატურაზე, მერე ურახუნებენ, ურახე საწყალი რკინა რა დღეშია, გამოვიდა გამოწრთობილია, ხო? Და ჩვენი ცხოვრებაც ესეა, ცეცხლში გირახუნებენ, თუ არ გათყდი და არ დაიღვენთე და არ დაიღუნე, ნუ გამოწრთობილი გამოხვედი. Ჰეთ, აბა, მეორე ცეცხლი მოიტა ამბო. Ესეა. Თუ ბუნებამ მარტო წრთნა რაც უზარ, თუ ბუნებამც არ უშვა. Კი, რა თქმა უნდა, მარტო წრთნა, აქ გამოწრთობა სხვა რაღაცაზე იყო და წრთნა. Ვადარებ ხოლმე თესლს. Ვადება ადამიანს თუ შეიძლება იმის გარდა. Თუ თვითონ მოინდომა. Თუ თვითონ მოინდომა. ხო? პატარებს რა თქმა უნდა თავისი საწყისი მოცემულობები და სეტინგებს ვეძახი მე აქვთ, ხო? მაგრამ აღზრდა ძალიან დიდ მნიშვნელობას, მაგალითი ძალიან დიდ მნიშვნელობას. Ეს შეძახილი, რას შეძახებ, ხო? Მე მახსოვს ახლობელი და ძმა არა ხო ორი დაიყო და კიდე ძმა ყავდათ და ჰქონდათ ყოველას დიდი ცხვირები ხო აი ძალიან დიდი რა აი მართლა დიდი აი არიქა რომ უნდა გაიქცეს და ოპერაცია გაიკეთოს მაგრამ მშობლები ეუბნებოდნენ რომ რა ლამაზი ცხვირი გაქვს შვილო ჩვენი თამუნასნარი ცხვირი არავის არ აქვს ეს ჩვენი საგვარეულო სიამაყეა და ნანანანა და ბავშვებს დიახ დიახ, ეს ჩემი დიდი ცხვირი, ჩემი სილამაზია. ვიღაცას კიდე თავისი პატარა და ძალიან ლამაზი ცხვირი მიაჩნია, რომ უნდა ოპერაცია გაიკეთოს, რაღაცა გაიკეთოს, რაღაცა, იმიტომ რომ არ ქონდა აი ესეთი ფიდბექი, ანუ მხარდაჭერა მშობლებისგან, ხო? ახლაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Და რისი თქმა მინდოდა, ყოველთვის ვადარებ თესლს. Თუ ჯანსაღი თესლია, ძალიან დიდი ალბათობა და ჯანსაღნიადაკში მოხდა, ძალიან დიდი ალბათობა რომ კარგი ჯამრთელი, სრულფასოვანი ლამაზი ნაყოფიერი მცენარე გაიზარდოს. Რაც არ უნდა კარგი თესლი იყოს, თუ უდაბნოში მოხდა, დაიკარგა ის. Რაც არ უნდა ცუდი თესლი იყოს და კარგ ნიადაგში ჩარგო და იქ განოყიერება და იქ წყალი და მოვლა და მზე და ტემპერატურა და რეჟიმი და ასე შემდეგ, თუ ის არ ვარგა, იმისგან არაფერი არ გაიზდება. Ჩვენ ხო ფაქტობრივად კი ესეთი ხატოვანი შედარებაა, მაგრამ ჩვენც აი ესეთი ჩავარდნილი თესლისგან აღმოცენებული ხეები ვართ, ხო? ყველა ჩვენთაგანი.